იქონიოთ ისეთი კანონმდებლობა, რომელიც დაიცავს ოჯახს, ჩვენს ხალხს მავნე გენდერული თეორიებისგან, იდეოლოგიისგან და უარი კი არ უნდა ვთქვათ ამ კანონმდებლობაზე, როგორც ზოგიერთები მოგვიწოდებენ, არამედ პირიქით უნდა გავაძლიეროთ და გავამტკიცოთ ეს მიმართულება ოჯახის დაცვის და შენარჩუნების. აი ეს არის საწინდარი ჩვენი ქვეყნის გადარჩენის, გამრავლების და ღვთისწყალობის. კიდევ ერთხელ გილოცავთ ძვირფასო ძმებო და დებო დღევანდელ დღეს, ოჯახის სიწმინდის დღეს. ღმერთმა დალოცოს ჩვენი ოჯახები, ღმერთმა გაამრავლოს ჩვენი ოჯახები, ღმერთმა დალოცოს, გაამთლიანოს, გააძლიეროს და გადაარჩინოს სრულიად საქართველო. ამინ.